აბსურდული წარი ბრალდება, ესეთი აბსურდულია მოთხოვნები აღკვეთღონიზებასთან დაკავშირებით. მილიონის გადახდას იმ მარტივი მიზეზის გამო არ და ვერ ვაპირებ, რომ არ ამაქვს. ქართულ პოლიტიკაში მე ერთადერთ ადამიანს ვიცნობ, ვისაც შეუძლია ამის გადახდა. კოლბეურნეობის თავმჯდომარე სახელს და გვარს აღარ დავასახელებ. რა შეეხება სხვა დანარჩენ მოთხოვნებს, როგორც მოსაუდნელი იყო, თავარი მოთხოვნა არის უფლებამოსილების შეჩერება, რომელიც თავიდან ბოლომდე პოლიტიკურ ხასიათს ატარებს. მიზანი უკვე განცხადებულია ივანიშვილის, ეს არის თბილისის მერიის ხელში ჩაგდება, დაპატრონება, როგორც კოლმეურნეობის ერთ-ერთი განყოფილების. აქედან გამომდინარე ეს სასამართლო პროცესიც სწორედ ამ კონტექსში შეიძლება იყოს განხილული. საქართველოს საზღვრების დატოვება არის თვალსაჩინო მეორე მოთხოვნა პროკურატურის. მე ამ 100 დღის განმავლობაში რამდენჯერმე ვიყავი უცხოეთში. გაქცევას არც არ ვაპირებდი არც აქამდე და ამ სიამოვნებას ივანიშვილს არც აწმი ვანიჭებ, ასე რომ ამ მოთხოვნის დაყენებასაც არანაირი უფლება არ აქვს და არანაირი საფუძველი არ აქვს. ასე რომ და მესამე არის აი სუბტა ადამიანურად შემიძლია გითხრათ. მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი პოლიტიკური იარაღად ქცეული პროკურატურის სამწუხაროდ ვიტყვი ამ სიტყვას გაბანძების მცდელობა, იმიტომ რომ მესამე მოთხოვნა არის რომ ყოველ კვირა გამოძიებაში უნდა გამოცხადდე და ხელი მოვაწერო.